რიჩისთვის ვეძებთ ადამიანს, რომელიც აიღებს პასუხისმგებლობას მის მოვლაზე, პატრონობაზე, იშვილებს და გაუკეთებს იმ ყველაფერს, რაც მალინუას სჭირდება. მალინუას პირველ რიგში ჭირდება ძალიან ბევრი დრო, ძალიან ბევრი მეცადინეობა, ძალიან ბევრი რამ ჭირდება. ამ ყველაფერს, ანუ იმ ადამიანს, ვისაც ავარჩევთ, ჩვენ ავუხსნით ყველაფერს და რა თქმა უნდა, ყველანაირად გვერდში დავუდგებით კი არა. ვალდებულებაც იქნება, რომ რაღაც გარკვეული პერიოდი იაროს ჩვენთან და ასე ვთქვათ, წაყვანამდეც გაიაროს რაღაც გარკვეული კურსები. რიჩიმ იცის ძალიან ბევრი ბრძანება და ძალიან საინტერესო მოძრაობები, რომლებიც აი მართლა გაგაოცებთ, მაგრამ სოციალიზაციის ნაწილში მოიკოჭლებს. ნუ ადამიანი კი, რომელსაც ჩვენ შევარჩევთ, რა თქმა უნდა, ჩვენი დახმარებით აუცილებლად მარტივად, თუ არა, კარგი მუშაობით გადალახავს ამ პრობლემას. ასე რომ თუ კი ერკვევი კინოლოგიაში გარკვეულ დონეზე მაინც და გსურს რომ გყავდეს მალინუა, მოგვწერე ან დააკომენტარე და შეიძლება რიჩი შენი გახდეს.